ვარ ინკოგნიტოს მეორე კურსის ახალგაზრდელი ანი ხალვაში. Დღეს ჩვენ ვესტუმრეთ საქართველოში ყველასათვის ცნობილ და წარმატებულ ადვოკატს ბატონ ირაკლი გაბრიძეს. ძალიან დიდი ხანი ამ პროექტზე თქვენი სტუდიის ხელმძღვანელს და ჩემ შორის იყო საუბარი. აქვე მინდა დავამატო, რომ ეს პროექტი ძალიან კარგად დაიწყო ჩვენ, სანამ სიუჟეტის ჩასაწერად წამოვიდოდით ინკოგნიტოს გადამღები ჯგუფი, ბატონმა ირაკლი გაბრიჯემ საჩუქარი გაგვეკეთა და სამებაში წაგვიყვანა, სადაც ჩვენ ვესტუმრეთ მამა გაბრიელის ნეშს და ვფიქრობ ძალიან წარმატებულად დაიწყო ეს პროექტი. გვაინტერესებს თინეიჯერებს არჩევას მივცემდით. ხშირ შემთხვევაში ჩვენი წამოყენებული პირობები არ არის სამართლიანი ჩვენ მშობლებთან. არსებობს თუ არა ისეთი ლიტერატურა, სადაც ამ კითხვაზე სრულპასუხს გაცემთ? არსებობს გაეროს კონვენცია ბავშვთა უფლებების შესახებ, სადაც დაწერილობით არის გადმოცემული თუ რა უფლებები აქვს ბავშვებს. ეს ყველაფერი ასახული არის ეროვნულ კანონმდებლობაში და შესაბამისად საქართველოს მიერთებული არის ამ კონვენციას, თუმცა ბავშვთა უფლებების დაცვა არ ნიშნავს აბსოლუტურ თავნებობაში გადასვლას და არნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დაშვებული არის ბავშვისათვის. და რაც შეეხება კონკრეტულად უფლებებს, ეს გაწერილი არის ასახულია როგორც სამოქალაქო კანონმდებლობაში, ასევე სისხლის სამართალშიც. გარდა იმისა, რომ არსებობს ბავშვის დაცვის სხვადასხვა კოდექსები, მაინტერესებს უფრო ჩვენს ენაზე უფრო გარკვევით, რომელიმე ლიტერატურაში თუ არის რამე რჩევები და თუ არ არის თქვენ რომ გვირჩიოთ რამე. სხვა რაიმე კონკრეტული ბავშვის უფლებებთან დაკავშირებით ესეთი მე ჩემი არ მახსენდება საკანონმდებლო დონეზე. კონკრეტული უფლებების და მოვალეობების განსაზღვრა ხდება სახელმწიფოს მიერ. სახელმწიფო არ ერევა მანამ, სანამ არ დადგება რამე კონკრეტული დაუშვათ ისე ვთქვათ პრობლემა ურთიერთობებში. მანამდე სამოქალაქო კანონმდებლობა და ასე შემდეგ არ ერევა ადამიანთა ურთიერთობებში, მათ შორის მით უმეტეს ოჯახში და ესე ვთქვათ ამ მშობლების და შვილების ურთიერთობებში აღნაირად არ ერევა სახელმწიფო. სახელმწიფო ცალკე სუბიექტია, მაგრამ როდესაც დგება პრობლემა, აი სწორედ თავის ესე ვთქვათ კანონების მეშვეობით ხდება სახელმწიფოსგან ჩარევა და რეგულაცია სახელმწიფოს მხრიდან. ძალიან რთულია ესეთი წარმოუდგენელი ესეთი ურთიერთობა, სადაც აი მშობელი მაგალითად შვილი ელაპარაკება მშობელს ამ პირიქით, მშობელი შვილს, რომ აი შენ გაქვს ამის უფლება და ეს უნდა გააკეთო, ან ამის უფლება არ აქვს. ეს არის მომდინარეობს ურთიერთ სიყვარულიდან და მშობელს ახლა თუ ის ნორმალური არ ჭირდება თავის შვილის მიმართ დაუშვათ თავის შვილისგან რაღაც კანონის ენით საუბარი, ის შეიძლება ფაქტობრივად ალბათ ნორმალურ პირობებში უნდა აკეთებდეს იმას, რაც ჭირდება შვილის ნორმალურ ახსნას და განვითარებას. თინეიჯერებს გარდატეხის ასაკში აქვთ ძალიან რთულად ხასიათი და ფსიქიკაც ეცვლებათ. ყველა ელემენტარულ პრობლემასაც აღიქვამენ ძალიან რთულად და გამოსავალს ეძებენ რთული გზით. ხშირ შემთხვევაში ეს გზა არის ძალიან მცდარი. როგორ უნდა დაეხმაროს მშობლები თავიანთ შვილებს გარდატეხის ასაკში? ეს უფრო ფსიქოლოგიური მომენტია ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ახალგაზრდა ასე ვთქვით მოზარდი ყალიბდება უკვე გამოდის ცხოვრების ასპარეზზე, მიმდინარეობს რაღაც თვითდამკვიდრებისათვის ბრძოლა
და საკმაოდ ისეთი მტკივნეულიც არის ხოლმე, იმიტომ რომ ეს ურთიერთობები, ხოთ ამასაკში უფრო რომ მტკივნეულია, მე ვამ თანატოლებთან ურთიერთობებს გაცილებით მტკივნეულია, ვიდრე დავუშვათ უკვე დასრულ ასაკში ზოგჯერ სასაცილოდაც კი გამოიყურება აი ამასაკში გადატანილი რაღაც განცდები და ბევრს აი ესეთი ყურადღებობა მშობლებისაგან თუ დავუშვათ რაღაც კეთილი გარეულობა საზოგადოებისაგან თუ ვერ გაგება მის მიმართ ძალიან ცუდად ასახულა მის ცხოვრებაზე. ადამიანი უნდა გაიხსენოს აი დონეტანო ადამიანმა ის პერიოდი, რომელიც თვითონაც გამავლული აქვს, რა ის განცდები, რაც გადატანილი აქვს თვითონ. ეს მშობელი ძალიან კარგად უნდა გზნობდეს რასგანისტის მისი შვილი, ჩემი აზრით, და ამას მე მგონი გზნობს და ამას შესაბამისად უნდა აფასებდეს და შესაბამის ამდგომას უნდა გამოხატო. მეტი მხარდაჭერა საჭირო, მეტი სწორი გზის მიცემა საჭირო, აი ეს მარცვლის ჩაგდება, ესე ვთქვათ, არის საჭირო რა. მე გულისხმობაში რას, რომ აი შეიძლება შენი საუბარი მეტი ურთიერთობა არის, უდა მეტი საუბარია საჭირო. შეიძლება ეს ზოგადად მამა მის ეგოს დაუშვა და არ მოგისმინოს, შენ ფიქრობ რომ არ გისმენს ან რაღაც ეს შვილი, მაგრამ ის აუცილებლად მოისმენს ამას და როცა დადგება შესაბამისი ცხოვრების რაღაც მომენტის წინაშე, ის მის ესე ვთქვათ ცნობებში აუცილებლად ამოტივდება ესეთი სასარგებლო ჩეულები, ესეთი საუბრები, ესეთი სიყვარულის გამოხატვა და თანაგზნობა და ეს ძალიან დაეხმარებ რომ გაიყოლო ცხოვრებისეული. გარდა ტეხის სასახლეში მგონი ძალიან დიდ როლს თამაშობს გარემო. რამდენად დიდი როლი აქვს მეგობარს გარდა ტეხის სასახლეში? ანუ თუ ყავს ცუდი მეგობარი, შესაბამისად შენც ცოტა მისკენ იხრები და თუ კარგი ყავს, შენც ცდილობ რომ მას მიბაძო და კარგი ნაბიჯები გადადგა ცხოვრებაში. რამდენად დიდი როლი აქვს ჩვენს ცხოვრებაში, თინეიჯერების ცხოვრებაში გარემოს და მეგობარს? წრე, სამეგობრო წრე, რომელსაც ზოგჯერ თვითონ არ ეჩევს ეს მოზარდე, რომელიც ბუნებრივად ხდება იმ გარემოში, მაგალითად სკოლაშია და ის მას არ აურჩევია, იქ მიყავს მოგვერდი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამის გავლენის ქვეშ არის და შესაბამისად ამას ეს მნიშვნელოვანია. ძალიან ხშირია შემთხვევები, რომ აი მეცხრე კლასამდე ყველა ადამიანი, ანუ მოზარდები, განსაკუთრებით ბიჭები სწავლობენ კარგად, მაგრამ ხდება ისე, რომ შემდეგ სწავლას და კარგ ცხოვრებას ქუჩას ამჯობინებენ. რა რჩევას მიცეთ იმ ბიჭებს? ყოველთვის გამოჩნდება ესეთი ადამიანი, რომელიც რაღაც ცუდისკენ ბიძგებს ზოგჯერ, ან წარმოიშვება ესეთი ურთიერთობები, რომელიც იძულებულს ხდის ადამიანს, რომ რაღაც ესეთი ნაბიჯები გადადგას, რომელიც შემდგომ უკვე როგორც აღვნიშნე ახდენს მისი ცხოვრების კრიმინალიზაციას. და შესაბამისად უკვე არჩევანის უფლებაც აღარჩევა ადამიანს. ამ პერიოდში დაშვებული ესეთი შეცდომები ზოგჯერ არის გამოუსწორებელი მთელი ცხოვრების განმავლობაში. მთელი ცხოვრება შეიძლება ვერ გამოასწოროს ის დაშვებული შეცდომა ადამიანმა სწორედ ამ ასაკში. ამიტომ ხა ჯერ თქვათ ეს არის დაგროვების პერიოდი. ცოდნის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი უნარი და შესაძლებლობები აქვს ამ ასაკში ადამიანს, ძალიან დიდი ენერგია. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს გარდა ტეხის ასაკში ეკლესიურ ცხოვრებას, რომ ის ანუ იყო მორწმუნე და სულიერი სიმშვიდე შეინარჩუნო? ფიქრობ, უფრო ადვილი გახდება ნებისმიერი პრობლემის ადვილად გადატანა? ეს თავისთავად ქრისტიანული ცხოვრების წესი, ეს აწესრიგებს ყველა ურთიერთობას, აწესრიგებს განსაზღვრულ ყველას, თავის ადგილი აქვს შურს, თავის ადგილი აქვს მშობელს, თავის ადგილი აქვს და ეს არის აგებული ეს ურთიერთობა სიყვარულზე. და თავად ყველას ცნობილია, რომ უფალი არის სიყვარული, ხო? როცა ამას გზნობს, ყველაზე მეტად სწორედ მოზარდს და ახალგაზრდას სჭირდება ეს სიყვარული. ადამიანებისგან, განსაკუთრებით თავის მშობლებისგან, ახლოყოფი ადამიანებისგან და შესაბამისად იქცევა თვითონაც რა. როდესაც თინეიჯერი უშვებს შეცდომას მშობელს, გონია რომ თუ ძალით მიიყვანს ეკლესიაში, ამ შეცდომას მიხვდება ბავში და გამოასწორებს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ბავშვს არ უნდა ეკლესიაში მისვლა და თუ სულში არ აქვს მას ჭეშმარიტად გახდეს მორწმუნე, ვფიქრობ, არ აქვს ამას მნიშვნელობა რამდენად ძალით მიიყვანდა. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? არის თუ არა სამართლიანი მშობელმა უნდა მიიყვანოს ძალით ეკლესიაში თუ არა? საკმაოდ ეს საინტერესო თემაა, საკითხია. ესე იგი, ეს კიდე ჩემი ეს არ არის სწორი გამოსავალი, იმიტომ რომ ყველაზე ახლოს ყოფი შვილთან არის მშობელი. როცა მესმის, რომ შეიძლება მას არ კონდეს რაღაც კითხვებზე პასუხი და სწორად ვერ დასვას ეს საკითხები, მაგრამ რაღაც მის გადანდობა დაუშვათ სასულიერო, კონკრეტული სასულიერო პირისადმი, ცოტა ცეთი ფაქიზი თემა არის ზოგადად ახალგაზრდისთვის დაძალება რაღაც რწმენის საკითხების, იმიტომ რომ ხა ცოდნა არ ნიშნავს წვენას. შეიძლება ცოდნა გააჩნდეს ადამიანს რაღაც სასულიერო საკითხების, მაგრამ ეს მის თქვათ წვენასთან ძალიან შორს იყოს.
ამა ჯობია რომ მშობლები ცდილობდნენ თავენ პირადი მაგალითით შეძლონ დაუშვათ თავენთი შვილებისთვის ორიგზის ჩვენება ვიდრე გადაანდო სხვას თუნდაც სასულიერო პირ სამ შემთხვევაში და ხო ძალიან გააკეთებინო და კიდევ ერთხელ დაითრგუნოს ეს ადამიანი კიდევ ერთხელ რაღაც არ ვიცი კონკრეტულ შეიძლება ზოგჯერ კონკრეტულ რაღაც სიტუაციაში ეს კარგი იყოს და ზოგჯერ უარყოფითი იყოს ადამიანზე დამოკიდებული ძალიან ინდივიდუალური ეს მომენტი რა თუმცა სასურველია რომ პრინციპში ყველა საკითხზე მოძღვართან რა თქმა უნდა კონდეს ურთიერთობა ახლდესაც რა ამიტომ რომ ის აუცილებლად აჩვენებს სწორ გზას ძალიან დიდი მადლობა ვფიქრობ ეს პროექტი მართლაც ერთ-ერთი წარმატებული პროექტი იქნება ჩვენ ახლა დროები დაგემშვიდობებით და შემდეგ გადაცემას ვაცხოვრებით რომ უფრო საინტერესო და უფრო კარგი თემები დაგებრუნდეთ ჩვენ დროებით გემშვიდობებით კარგი დიდი მადლობა დასაწყისისთვის მე მგონი შეიძლება დასაწყისია ვფიქრობ დავხვეწავთ კიდევ უფრო თემებს საუბარსაც და წარმატებას უსურვებთ თქვენს ტელევიზიას. მე ვფიქრობ მომავალი არის თქვენი, იმიტომ რომ ძირითადად ახალგაზრდები ხართ და ბავშვები ხართ და სწორედ თქვენზე არის ჩვენი მომავალი და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს.